მოდი ახლა კიდევ ერთ დიდ ქართველზე ვისაუბროთ. მე მახსოვს ამ ფეხბურთელთან დაკავშირებით კამათიც კი მომივიდა ერთხელ მითხრეს რომ მასო ეძახდენო ქართველ გარინჩასო და მე უთხარი თუ კარგია გარინჩა იყოს ბრაზილიელი მიშა მესხი მეთქი ხო? კარგად გითქვამს. ხო, იმიტომ რომ ეს იყო უდიდესი ფეხბურთელი 1927 წლის 12 იანვარს თბილისში დაიბადა საქართველოს ყველა დროის საუკეთესო ფეხბურთელად აღიარებული მიხეილ მესხი. მოგეხსენებათ რომ ის მარცხენა გარემარბი იყო და მისი ბადალი არც მაშინ და არც ახლა ბევრი ნამდვილად არ არის მსოფლიოში. მას განსაკუთრებული თამაშის სტილი ჰქონდა და ვერ მალავდნენ აღფრთოვანებას ვერც ქართველები და ვერც მეტოქეების გულშემატკივრები, რომლებიც არ ხომაგობდნენ და უშვათ თბილისის დინამოს ან საბჭოთა კავშირის ნაკრებს, სადაც თამაშობდა მიშა მესხი და აი აოვაციებში გადადიოდა. მე ერთი სტატია მაქვს წაკითხული, მეგობრებო, სადაც ჟურნალისტი, ფრანგი ჟურნალისტი წერს, რომ არა მხოლოდ აპლოდისმენტებს და ოვაციებს იწევდაო და აღფრთოვანებას ეს ფეხბურთელიო, მე ხშირად მინახავს, რომ მისი გაკეთებული ფინტის შემდეგ სიცილი ხარხარი ტყლებოდა სტადიონზე, ანუ იმდენად ერთობოდა მაყურებელი მიშა მესხის თამაშით, მისი ფილიგრანული ტექნიკით, რომ ხო წარმოიდგენიათ, ტაში გასაგებია, შეძახილი რომ აა დედა რა მაგარია და გოლდა, აი то ай сицили тყლებოდა როგორც კარგი დადგმული კომედიის დროსო. 1964 წლის ოქროს მატჩის მონაწილეა ის, მოგეხსენება თბილისის დინამომ, როდესაც პირველად მოიპოვა საბჭოთა კავშირის ჩემპიონის ტიტული, დავამარცხეთ რა ოქროს მატჩი ტაშკენტში, უზბეკეთის დედაქალაქში, მოსკოვის ტორპედო უმაგრესი გუნდი იყო მაშინაც, მოსკოვის ტორპედო და მართლაც ორი უძლიერესი გუნდი შეხვდა ერთმანეთს. მან ამ მატჩში მიშა მესხმა გოლიც კი გაიტანა. თამაშს იწყებდა ის ლეგენდარულ თბილისის ნომერ 35-ე სკოლაში, მისი პირველი მწვრთნელი იყო სპორტის დამსახურებული ოსტატი ყოფილი ფეხბურთელი და ერთ-ერთი გამორჩეული მწვრთნელი და სელექციონერი ქართული ფეხბურთის ისტორიაში, ბატონი არჩილ კიკნაძე. დინამო თბილისის მაისურით მიშა მესხმა 284 მატჩი ჩაატარა, გაიტანა 54 გოლი კარიერის მიწურულს. მან რამდენიმე მატჩი თბილისის ლოკომოტივშიც კი ითამაშა. ასევე მისი კარიერიდან აუცილებლად უნდა გამოვყოთ 1960 წელს ფინალი ევროპის ჩემპიონატის, ევროპის თასის პირველი ფინალი, როდესაც საბჭოთა კავშირის ნაკრები შეხვდა იუგოსლავიის ძალიან ძლიერ ნაკრებს და პირველად ევროპის ჩემპიონის ტიტული მოიპოვა მაშინ საბჭოთა კავშირის ნაკრებმა და მიხეილ მესხი ძირითად შემადგენლობაში იყო და სწორედ მის გარღვევას მარცხენა ფლანგზე და ზუსტ ჩაწოდებას მოყვა გამარჯვების გოლი და ევროპის პირველი ევროპის ჩემპიონი ფეხბურთში გახდა ქართველი ბატონი მიხეილ მესხი. ნუ მესხის ფინტი თელ მსოფლიოში ცნობილია ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ. მხოლოდ იგი აკეთებდა ამ ფინტს და დღემდე მას მიშა მესხის ფინტი ჰქვია. 1962 წლის მსოფლიო ჩემპიონატის მონაწილეა ჩილეში, სულ მან საბჭოთა კავშირის ნაკრების შემადგენლობაში 35 მატჩი ჩაატარა, 4 გოლი გაიტანა, მაგრამ ძალიან ბევრი საგოლე პასი აქვს გაკეთებული. 6-ჯერ ის საბჭოთა კავშირის საუკეთესო გარემარბად აღიარეს თავის კარიერის განმავლობაში. სათამაშო კარიერის დასრულების შემდეგ 1979-91 წლებში საბავშვო საფეხბურთო სკოლის ავაზას მწვრთნელი და დირექტორია, ანუ განაგზობდა ტალანტების ძიებას, ახალი თაობის აღზრდას. 1998 წელს საუკეთესო მოთამაშეთ აღიარეს ის საქართველოს ფეხბურთის ისტორიაში და ეს დარჩება, სანამ სამყარო იარსებებს, მიშა მესხს დარჩება ეს ტიტული საქართველოს საუკეთესო ფეხბურთელი. 2005 წელს კი მისი სახელი თბილისის ლოკომოტივის სტადიონს დაერქვა. 2014 წლის კი 19 ნოემბერს გიორგი შვაცაბაიას შექმნილი ძეგლი, ქართველი სკულპტორის ბატონი გიორგი შვაცაბაიას შექმნილი ბრინჯაოს ძეგლი დაიდგა ლოკომოტივის სტადიონის მიმდებარედ. 1991 წელს ძალიან ახალგაზრდა ასაკში, 54 წლის ასაკში გარდაიცვალა ეს უდიდესი ქართველი ფეხბურთელი. აქვე ვახსენებ ბრაზილიასთან ჩატარებულ ამხანაგურ მატჩებს. ერთი ჩატარდა მოსკოვში, მეორე ჩატარდა გასვლაზე ბრაზილიაში. ერთი წააგეს საბჭოთა კავშირის ნაკრებმა 3-0, მაგრამ გასვლაზე ფრე 2-2 ითამაშეს და აი იქ ბრაზილიური პრესა რას წერდა მიხეილ მესხზე, რომ იყო სტატიების სათაურით, რომ შეცდომით მოხვედრილი და ეს ბრაზილიელია და მე მგონი ფორმაში ეშალათ და თამაშობს საბჭოთა კავშირის ნაკრების შე
შემადგენლობაში და აღფრთოვანებული ბრაზილიელი მცველები, აღფრთოვანებული ბრაზილიელი მეკარე და ყველა მიშა მესხზე ლაპარაკობდა ამ მატჩის შემდეგ. მე მინდა მის ოჯახს მიულოცო. პატარა მიშა მესხიც იზრდება ახლა და ფეხბურთს თამაშობს კარგად. იმედია რომ ბაბუ დიდი ბაბუას ძალიან გჭირდება, ძალიან გჭირდება. ოხ, ერთი მიშა მესხი პოლო და ჩრდილოეთ მაკედონიასთან. ცოტა შორს მის მეუღლე იხსენებდა, რომ აი მიხელ მესხი სახელობის სტადიონზე ერთხელ დაცვა მერიცნო. მიშა ვარ მესხი, შემიშვით. არ უშვებდი.